As Tormatis Hemsgon and Samusha visited Rigashim of Boda visits Mizani, Europe's Mashtavits, Agan Gebo situation, Bisperoshi, Kamosilabis Gazia, Rebadas, Quadas, Hopak Nebis, Mushobi, specific is Gasnobai. Also, Conferencia Shisagas, Aromat Genevits, and Spirotic on Mitsolim, Conferencia Shimonatilobas, Ostati Kurnis, Otrasis Aromat Genevits. Ჩვენ ვიყოფებოდით რიგი საერთაშორისო კონფერენციაზე, სადაც საქართველოს პირველად იღებდა მონაწილეობას. აქ იყვნენ დელეგატები მთელი მსოფლიოს მასშტაბით, თითქმის მთელი R12-ის ხელმძღვანელობა და ასევე 9-11-ის წარმომადგენლები ეწრებოდნენ. ჩვენ გავეცანით, შევხვდით მათი მუშაობის სპეციფიკას, შევხვდით ადამიანებს, რომლებიც უშუალოდ არიან ჩართული R12-ის განვითარების პროცესში.